და სამორალური გარიგების შესახებ სამოქალაქო კოდექსის 54 და 55 მუხლების კონსტიტუციურობაზე იმსჯელებენ. ადვოკატების შეფასებით ეს ნორმები არ ღობს კონსტიტუციით გარანტირებულ საკუთრების უფლებას. Საკონსტიტუციო სასამართლოს პლენუმმა დააკმაყოფილა ბატონი მერაბ ტურავას შუამდგომლობა და დაიწყო სამი სარჩელის განხილვა, რომელიც აქამდე ეწერა პირველ კოლეგიას. Დღეს საკონსტიტუციო სასამართლოს პლენუმი განიხილავს ამორალური გარიგების საკითხს. Ეს არჩევანი ჩვენ წარდგენილი ჰქონდა რამოდენიმე თვის წინ.